მოგესალმებით კოლეგებო, კორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ხდომა, განსახილველ საკითხებში დამატებულია მეცხრე საკითხი მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილების და საქმიანობის წესის შესახებ კანონის ცვლილება. პირველი მოსმენი დიდი პაკეტი არის, ეს შეეხება ახალგაზრდობის საქმეთა მიმართულების გადასვლას განათლების კომიტეტში. Შემდეგ 71 საკითხი გახლავთ. Gahlaut, mecanul ce s-a făcut canonul Suleba, primul imosmenit, samo za metul mete sakitri, procuratorul ce s-a făcut canonul Suleba, primul imosmenit, samo za metul mete sađor reste ce s-a făcut canonul Suleba, metul mete resurse, spune bi resurse, sađor blobis, ce s-a făcut canonul Suleba, as meut se sakitri, gahlaut. Finanțul conglomerat și schema vali regulile bursate romi zdamat de vizedam hedulobișe sau canonul țuleba, asos da meicuse sakit, amlisa da farmaceuturi sakmenovișe sau canonul țuleba, asos da mecre, oazisa da huinișe sahib canonul țuleba, da asamos da meicuse sakit, gahlaut. Narcoticul Sașoles, psihotropul Nutrebebis, ASSM, DEC, Narcoticul Dahmarebis, SAHEP. Aceea e o altă inițiativă. Sapragheți gamitele sa agentul ăsta, Sakartolos, Șoris, Sakarito, Resurse, Bisciarcios, Șetahmeba, care este Zamkwan. Sapina Susabiujeto, Zamkwan, Agrarul Regaremo, Dargobri, Regiune, Bida Sagareo, Savaldevolo, Dasknuști, Taurubas, Prijat, Sasrapota, Xame, Vehacekulebis. Წარდგენაზე მოთხოვნა და გთხოვთ რომ კომიტეტებს თვის ესეც გასათვალისწინებელი იყოს. Კი ბატონო, გადაეცემა კომიტეტებს შემდეგი საქართველოს და აზიის განვითარების ბანკს შორის საცხო შეთანხმების შესახებ. Კლიმატოგონიური ირიგაციის სექტორის პროგრამას ეხება საფინანსო აქაც წამყვანი აგრარული გარემო დარგობრივი რეგიონები და საგარეო სავალდებულო დასკვნისთვის. Კი ბატონო, საქართველოს და აზიის განვითარების ბანკს შორის შეთანხმება ეს ანალოგიურია ის იმავე კომიტეტებს საფინანსო წამყვანი აგრარული გარემო დარგობრივი რეგიონები და საგარეო წამყვანი. Საორგანიზო საკითხებს რაც შეეხება მიკრობანკების საქმიანობის შესახებ დაჩქარებული წესით 12 დეკემბრის პლენარულ სესიაში. Კი ბატონო, ეს შემოტანილი იყო ჩვეულებრივი წესით, იქიდან გამომდინარე რომ ერთი სესია და პლენარული სხდომა დარჩა და შესაბამისად სხვა უგვარად არ მოესრება ამ კანონპროექტის საიმოსმენით განხილვა ინიციატორების მოთხოვნით, რომ თვით ბოლომდე დასრულდეს. Კი ბატონო, გთხოვთ ხელისაწერით დაუჭიროთ ხარი, მადლობა. 12-15-ის კვირაზეა საუბარი. Დიახ, შემდეგ ბოლოს ასეო კვირაზე. Შემდეგი ასევე გახლავთ ადგილობრივი თვითმფრინავების კოდეში ცვლილების დაჩქარების აქ გადაწყვეტილება მიღებულია დაჩქარებულზე უბრალოდ თარიღების დაკორექტირებას ითხოვს ესე ვთქვა ინიციატორი და დაჩქარებულად რა მოხდეს მისი განხილვა 12-15-ის კვირაში. Კი ბატონო, ბოლოსასიო კვირაში გთხოვთ ხელსაწერით დაეთანხმოთ. Მადლობა. იურიდიულ საქმეთა კომიტეტს აქვს მოთხოვნილი რომ გაგრძელდეს განხილვის ვადა რამდენიმე კანონპროექტზე მესამე საკითხი აქაც ვთქვით ხარდაჭერას. Მადლობა. Მეოთხე საკითხი გახლავთ საკანონმდებლო წინადადება მოქალაქეების შესახებ კანონში. იურიდიულ საკითხთა კომიტეტში, იურიდიულ საკითხთა კომიტეტში, შემდეგ ასევე საკანონმდებლო წინადადება მეწარმეთ შესახებ კანონში ცვლილებაზე. Დარგობრივ კომიტეტში. Დარგობრივს მეექვსე საკითხად. Ბატონო, დიახ. Უბრალოდ ახლა ვნახე და რაც არის ინიციატივა ამაზე, ისედაც არის საკანონმდებლო ინიციატივა ვადების გახმელთლი 254-15 მუხლის ვადას ეხება და შესაბამისად ამაზე არის განსახილველი დღეს წესრიგშიც არის განსახილველი ეს საკითხი და პრაქტიკულად აზრიც არ აქვს ამის განხილვას ამ წინადადების. Სამწუხაროდ ბევრი წინადადება არის ხომ ესაც აზრი არ აქვს, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ, გადავცემთ შესაბამის კომიტეტს. Შემდეგ საკანონმდებლო წინადადება ადამიანის უფლებების დასაცავად სუროგაციის შეზღუდვის შესახებ. Ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში. Ამეცემა და ბოლო საკითხი განცხადება მოქალაქის იარაღის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე ლობისტად რეგისტრაციის შესახებ. დასკვნისთვის საპროცედურო საკითხები. Ამეცემა საპროცედურო საკითხთა კომიტეტი. Სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს თემა დახურულია.